პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი ასეკო კლუბის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრა პრემიერ-მინისტრის რეზიდენციაში გაიმართა. მხარეებმა საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით ქვეყანაში არსებულ საინვესტიციო გარემოზე ისაუბრეს. გაირკვა, რომ პოლონურ საინფორმაციო ტექნოლოგიების კომპანია ასეკო გრუპს სურვილი აქვს ინვესტიციები განახორციელოს საქართველოში. ეს კომპანია ერთ-ერთი მსხვილი IT კომპანიაა აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაში, მათ პროფილი მოიცავს საბანკო და სადაზღვევო სისტემებს, ასევე სახელმწიფო დაწესებულებებს. ასეკო არის ევროპაში ერთ-ერთი დიდი კომპანია. საქართველოსთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი გეგმები გვაქვს. გვინდა ავაშენოთ ისეთი IT კომპანია, რომელიც ორიენტირებული იქნება რეგიონის ქვეყნებზეც. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ კომპანია საქართველოში არსებულ კადრებზე დაფუძნდეს და საქართველოში ავღზარდოთ მსოფლიო დონის IT სპეციალისტები. გავუზიარეთ ის დაგეგმილი ნაბიჯები, რომელსაც გეგმავს ასეკო უკვე საქართველოს შემოსვლისთანავე და გამოხატა ბატონმა პრემიერმა მხარშიდგომა. ასევე ის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები, რომელიც არის ქვეყნისთვის IT მიმართულების განვითარება, ამაში ერთობლივად ვითანამშრომლებთ როგორც სახელმწიფო სექტორთან, იგივე კერძო სექტორთან, რომ განვავითაროთ ეს სფერო.